ილიასთვის და ალექსანდრესთვისაც რა. მაგრამ ეგენი არიან აი აქ, გამიგე? მოყურე? სპორტის პიკში არიან. მე ჯერ კიდე სადღაც შუაშიც არ ვარ, სადღაც ქვემოთ ტივტივებ რა. არ აქვს მნიშვნელობა რა, რამდენად კაი ბიჭი ვარ, ლამაზი თვალები მაქვს, რამდენად კარგად მესმის სპორტი, რამდენად შემიძლია გავარჩიო ნებისმიერს დაუდგე და არ მინდა ველაპარაკო ამ სპორტზე, არ აქვს მნიშვნელობა მაგას. ფაქტი ფაქტია. მე ჯერ აქა ვარ. და როცა შენ აქ ხარ, ქვემოთ რა ხდება ვერ ხედავ ხშირად და ეს საწყენიც არაა, აბსოლუტურად არ არის საწყენი ეს. საწყენი იქნება მე რო ვთქვა და მე რო ავიდე მაგათ დონეზე და მერე ხელი რომ მიკრან და რაღაც აგდებულად არ მომესალმონ ან რაღაც, ეგ საწყენი იქნება. ეგეთ რაღაცა არ მოხდება, კაი ხალხი არიან ეგენი. ეხა მე სადაც ვარ და ეგენი სადაც არიან, მე არ უნდა მეწყინოს, რომ აი არ მეკონტაქტებიან ხშირად და იმიტომ რომ სხვა სტრატოსფეროში არიან აბსოლუტურად. ამაში არაფერი არ არის საწყენი და ისა რა, არავინ არ არის ვალდებული არავის წინაშე რა და.